4 თებერვალი კიბოსთან ბრძოლის მსოფლიო დღეა. Სწორედ დღეს მეცნიერებმა დაავადების წინააღმდეგ კანაფის მოქმედების დადებითი შედეგები წარმოადგინეს. Მათ დაკვირვება ლაბორატორიულ ვირთხებზე აწარმოეს. Მსოფლიოს მასშტაბით მეცნიერები კიბოსთან საბრძოლველად ისეთ ალტერნატიულ მეთოდებს ეძებენ, რომელიც ადამიანის ორგანიზმში ჯანმრთელ უჯრედებს არ აზიანებს. ერთ-ერთი ყველაზე პოტენციური მეთოდი შესაძლოა კანაფით მკურნალობა აღმოჩნდეს. ლაბორატორიულმა კვლევებმა აჩვენა, რომ აღნიშნული მცენარე კიბოს უჯრედებს კლავს. მის გამოყენებას სხივური თერაპიისა და ქიმიოთერაპიის ისგან განსხვავებით მცირე გვერდითი ჩვენებები აქვს. მეცნიერებმა უკვე პაციენტებზე დაიწყეს კლინიკური კვლევის წარმოება.